გამარჯობათ, მოგესალმებით. მე დღეს გეტყვით, როგორ და მოიწეროთ YouTube-დან კომპიუტერში, იგივე ინტერნეტიდან კომპიუტერში სიმღერები, ამისათვის შევდივართ YouTube-ში. ჩვენთვის რომელიმე სიმღერაც მოგწონს, წერთ ამას, მაგალითად ამას გერები ტაიტლოდ. შემდეგ აქ მოგწერთ თავის ლინკს და შემდეგ ვინც ვაყობურებთ. აი ესე. შემდეგ შევდივართ YouTube MP3-ში. და აქ გვიგდებს პირველივეს YouTube Converter MP3-ო. ამას წავშლით ლინკს და რაც დავაკოპირეთ, ამ ლინკს ჩავთვალთ. აი Convert ვიდეოს დავაჭერ და გამოვიდა და გეტყვის download, აი გათეთრდა. მაგალითად, თუ 20 წუთზე მეტი სიმღერა, ხო, სიმღერა 20 წუთზე მეტი სიმღერა, იმას აღარ გადმოიწევს, იმიტომ რომ და შემდეგ ვაჭერ download-ს. და შემდეგ ვაჭერ download-ს. თუ გაინტერესებთ, სად უნდა სადაა გამოწერილი სიმღერები, შევდივართ ბრულად, სად გამოიწერეს სიმღერა, შევდივართ ბრულად დისკში. შემდეგ შევდივართ აი აქ author geocomputer-ში და აქ არის ჩამოთვლილი save games, my videos, my pictures, my music, my document და download. შემდეგ და აქ იქნება ეს მუსიკა, ის სიმღერა. ასევე მინდა გითხრათ, თუ როგორ უნდა აი მაგალითად როგორ უნდა გავახანგრძლივოთ, მაგალითად 10 წუთზე ბანდიკამში, აი 10 წუთზე გითხავს ვიდეო, ამისათვის შევდივართ ვიდეოში, შემდეგ მომართვა წერია, მე ქართულზე მაქვს, თუ გინდათ გადაიყვანოთ ქართულზე, შევდივართ ზოგადში, შემდეგ არის ოი ბოდიში გაფართოებული, ზოგადში მუშაობთ, შემდეგ გაფართოებული და ენები აქ არის და აქ იქნება ჩამონათვალი ყველაფერი და ჩვენ თუ გინდათ თქვენ აირჩიეთ ქართული ენა. რა თქმა უნდა და შემდეგ შევდივართ ისე ზოგადში, შემდეგ გაფართოებულში და სხვაში. აქ იქნება სამი ჩამონათვალი და ერთ-ერთს ბოლოს ავგებთ ჩანაწერის თვით დასრულებას. ამ ჩანაწერის თვით დასრულებაში იქნება ჩაწერილის არაფერი, ჩაწერილის ხანგრძლივობით და ჩაწერილის ზომით. ჩვენ ჩაწერილის ხანგრძლივობით დავაჭერთ და აქ დავწერთ რამდენი დროს გვინდა. შემდეგ ვაჭერთ დიახ და სულ ეს იყო. მე ამით გემშვიდობებით და.